მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ ახალ წელს და პირველ არხზე წარმოგიდგენთ საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდული პროექტის წიგნების თაროს სპეციალურ საახალწლო გადაცემას. მე კლავაც და კლავაც ამ შოუს წამყვანი ალექსანდრე ლორთქიფანიძე ვარ და დღეს განსაკუთრებული დღე გვაქვს სპეციალური გადაცემა. თანაც ჩვენი მე-7 სასკოლო და მე-3 სტუდენტური სეზონები უკვე მორჩა მთელი ორომტრიალი ჩავლილია და ახლა საახალწლო განწყობით გადავწყვიტეთ რომ ვითამაშოთ ისევ და ისევ წიგნების თარო თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილ ადამიანებთან ერთად და ნება მიბოძე წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი ძალიან საინტერესო და მრავლის დამპირებელი თამაშის მონაწილე გუნდები. მაშასე ჩემგან ხელმარცხნივ გიორგი გვიმრაძე, მინო ვარდოსანიძე და ლუკა ჭოჭუა. მოგესალმებით მეგობრებო. საღამოშივით. როგორ აღმოჩნდა რომ წიგნების თაროში მონაწილეობა გადაწყვიტეთ? აი ასეთ შარში აღმოჩნდით. აი ესეთ საახალწლო შარში აღმოჩნდით. თუმცა მე დარწმუნებული ვარ რომ დღევანდელი თამაში ძალიან სახალისო იქნება და თქვენთვისაც საინტერესო თავშესაქცევი ამბავი გამოვა. ნახოთ, ერთი თავარია ულოცავთ ნამდვილად მაყურებელს ახალ წელს და ყველაფერს საუკეთესოს უსურვებთ. კეთილი, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. თამაში და გავიცნოთ თქვენი მეტოქე. ჩემგან ხელ მარჯვნივ ვასილ მაღლაფერიძე, ნინუცა კახტიაური და დათო ევგენიძე. მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ ასევე ახალ წელს. როგორ ბრძანდებით? როგორი განწყობა გაქვთ? ნერვიულობთ მართალია ძალიან. თქვენც ასე აღმოჩნდით ამ საახალწლო შარში, ხო? კი. ბავშვობიდან აკავსი. ბავშვობიდან აკაზი ხართ? ბავშვობიდან აქა ვართ პრინციპში ყველანი და ბავშვებიც არიან ჩვენს გულშემატკივრებში, რა თქმა უნდა, თაროელები და ისინიც მიიღებენ დღევანდელ თამაში მონაწილეობას შესაბამის რაუნდში. თუმცა თამაში მიუხედავად საახალწლო განწყობისა ძალიან ისეთ დაძაბული და საინტერესო იქნება და აზარტულიც მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კითხვები მოუმზადეთ ჩვენს მოთამაშეებს და მე იმედი მაქვს რომ თქვენც მიიღებთ სიამოვნებას ამ კითხვებისგან. მე შემიძლია გაგამხნევოთ და გითხრათ რომ თამაშის ბოლოს თითოეული თქვენგანი მიიღებს სპეციალურ საჩუქრებს. ასე ვეუბნები ხოლმე ბავშვებსაც და თქვენც აი ესე გამხნევებთ. ეს საჩუქრები იქნება რა თქმა უნდა. ეს საჩუქრები იქნება რა თქმა უნდა წიგნები, იმიტომ რომ წიგნების თაროში ვართ. ჩვენი ბლოკნოტები, ბრენდირებული ნივთები, ჩანთები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ შემიძლია არ ვისარგებლო და არ გითხრათ რომ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი გადაცემაა. ჩემიც სხვათა შორის. მოკლედ ვიბრძვით წიგნების თაროს საჩუქრებისთვის, ჩვენი წიგნების, ბლოკნოტების, ჩანთების და სხვადასხვა ბრენდირებული აქსესუარებისთვის. ასევე მე აუცილებლად უნდა მიუხედავად იმისა, რომ თითოეული თქვენგანი დიდი გულშემატკივარია წიგნების თაროში, უნდა შეგახსენოთ ჩვენი თამაშის წესები. დიახ. ჩვენი თამაში ძვირფასო მეგობრებო შედგება 3 ეტაპისგან. პირველი ეტაპი გახლავთ ძირითადი ლიტერატურული რაუნდები, სულ 9 რაუნდია ასეთი. ამ რაუნდების განმავლობაში თუ შეკითხვას მისი დასმის პროცესში ან დასმისთანავე გამოიცნობთ, მიიღებთ 3 ქულას. თუ დაგჭირდებათ ამის შემდეგ უკვე დამატებითი 30 წამი, დამატებითი დრო, მიიღებთ 2 ქულას. ხოლო თუ პასუხის გამოსაცნობად დაგჭირდებათ დამატებითი მინიშნება, რომელიც ამ 2 ამბავს მოყვება შემდეგ, უკვე მიიღებთ 1 ქულას. მეორე ეტაპი არის ზოგადი რაუნდები, ხელოვნება, მეცნიერება და სპორტი. ინდივიდუალურად შეეჯიბრებით ამ რაუნდებში ერთმანეთს და თითოეულ რაუნდში იბრძოლებთ 2 ქულისთვის. ხოლო მესამე ეტაპი ზოგადად არის ხოლმე ბლიცი, მაგრამ დღეს ბლიცი ძალიან სასტიკი და დაუნდობელი ეტაპია, ამიტომ დღეს საახალწლო განწყობა რომ არ შეგვეცვალოს, ამიტომ დღეს ბლიცი არ გვექნება, ანუ 2 ეტაპად ვითამაშებთ და შესაბამისად განეწყვეთ იმისთვის, რომ მაქსიმალური ქულები მოიპოვოთ ძირითად რაუნდებში და ზოგად რაუნდებში. აბა რა ვქნათ? დავიწყოთ? დავიწყოთ. ესე არის წიგნით ან წიგნზე. წიგნით ან წიგნზე. დავიწყოთ თამაში წიგნების თარო. მოემზადეთ მეგობრებო. პირველი რაუნდი. პერსონაჟი. პერსონაჟი, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, ლიტერატურის გარდა ისტორიიდანაცაა ცნობილი. ნაწარმოები, რომელშიც მას უხვდებით, მე-20 საუკუნეში გამოიცა და ამ პერსონაჟის ტრაგიკული ამბის შესახებ მოგვითხრობს.
გმირის რეალურ პროტოტიპზე ჩვენ ნაწარმოების გამოცემამდე ვიცოდით. მაგრამ ბევრი არაფერი. მხოლოდ რამდენიმე სიტყვა. ამ რეალური პიროვნების გვარი გამოსაცნობი პერსონაჟის გვარისგან მხოლოდ 1/100 განსხვავდება. არსებობს მოსაზრება, რომლის თანახმადაც აღნიშნული აჭერს ჩემგან ხელ მარჯვნივ მდგომი გუნდი, აბა პირველი ნაბიჯი წიგნების თაროში. არა, მე რო ვიტყვი შეეშლებ. იცით? ანუ ჩავთვალოთ. ეს არის სწორი პასუხი. რა იცი? გისმენთ. იცის. ბასიკო, მიცის და შენ თქვი. მე რასაც გამოვიცნობ, მე მევიტყვი. არა, შენ. არსაკიძე. არსაკიძე. ნინოს ამაზე იყო საუბარი თუ სხვა ვერსია ხო არ გიგე ამაზე იყო ბასიკო მიცის თქო. ან ხო არ შეცვლი ამ ვერსიას? არა. ამით არსაკიძე არსოკიძე. აბსოლუტურად სწორი პასუხია. აი ასე საახალწლო გადაცემაში ანგარიში გაიხსნა. რა თქმა უნდა კონსტანტინე არსაკიძე არის ეს პერსონაჟი, ნაწარმოებიდან დიდოსტატის კონსტანტინეს მარჯვენა და 3-0 ხდება ანგარიში. აპლოდისმენტები. 3-0 მარჯვენა გუნდი გავიდა. მეფე გიორგი თქვი, არ ვიქნებოდი. აი ესე დავიწყეთ, კარგად დავიწყეთ პრინციპში. სორა არა, ეს გუნდი იქცევა კარგად. ჯერჯერობით მოგწონთ საქციელი. გუნდოს თქვენი საქციელი. დაწინაურებები და რა. მე ვიცი რომ მარცხენა გუნდი თავის სათქმელს იტყვის ამ გადაცემაში, წინ ამისთვის ძალიან ბევრი რაუნდი გვაქვს. მეორე რაუნდი. ციტატა. ბიძგისაგან გაეღვიძა. მარჯვენა ხელის მუშტი მოხდა სახეში. თოკი ხელის გულს წვავდა და სწრაფად მისრიალებდა წყალში. მარცხენა ხელს აღარ გრძნობდა. ამიტომ თოკის შეჩერება მარჯვენა ხელით სცადა. მაგრამ თოკი ელვის სისწრაფით ეშვებოდა ზღვაში. ბოლოს მარცხენა ხელით შეახო და ზურგითაც დააწვა თოკს. ახლა თოკი სწვავდა ზურგსა და მარცხენა ხელს, რომელსაც თევზის მთელი სიმძიმე აჭერს ისევ მარჯვენა გუნდი. არა, პირველად კარგად ვერ მოვისვიდე, მაგრამ მოხუცი და ზღვაზე ხარ არის. მოხუცი და ზღვა. სანტიაგო. მაგრამ ეგ ადგილი კარგად არ მახსოვს. თევზი. რაღაცა თევზი გამოჩნდა, ხო, აშკარად და მისრიალებს წყალში თოკი და აწვება მოხუცი ვითომ? ავიჯერო? როგორ გონია? დაიჭი, არ გონია სწორი პასუხი, მან დავი დაიჭირე, ეგ სხვა პრობლემაა, ვიგენები ჭამენ თევზს. მაგრამ თევზი მეტი რო ეთაჩება. მართალი ხარ, თამაშია საქმე, თამაშია არა, საქმე. სწორი პასუხი. მოხუცი და ზღვა, სწორი პასუხია, სწორი პასუხია, არა და ჩვენ შეგვიძლია ესე ვიძდე და აბსოლუტურად სწორი პასუხია, ნამდვილად. თუმცა აი, გითხრა ეს რო ექცევა ეს არ მახსოვდა ინტუიტიურად მივედი. ხო, ეს არ არის ის ეპიზოდი, რომელიც თქვენ გაიხსენეთ, ეს სხვა ეპიზოდია, ზუსტად ამიტომ დამაბნეველი იყო შედარებით. შემდეგ უკვე ვიგენებით, რა თქმა უნდა. ჰემინგუეის ერთ-ერთი საყვარელი. ისეთ რო წაიკითხონ აი ხლა აბას რომ მოისმენენ უზარმაზარი სიამოვნება გადასარევი. ელოდებათ წინ სანტიაგოს რო ისიზრება ლომები. ნამდვილად. და სიამოვნება ელოდება მარჯვენა გუნდსა წინ, იმიტომ რომ 6-0 ხდება ანგარიში. ეხლა თქვენს აპლოდისმენტები, 6-0. იმათმა გამოიცნო. ჯერ არა, მესამე ტურის მერე ვიწყებ ჩვენ ესე აი ესეთი სტრატეგია. გიორგი, მარცხენა ხელს ვაჭერთ ხვიდი მარჯვენა. ველოდებით. არა, დაძაბულობა შენარჩუნებულია თამაში, იმიტომ რომ 6 ქულა 2 რაუნდში შეიძლება უკვე აღვიცა კაცო ნუითარსები დავით. ნახოთ, ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. მესამე რაუნდი. მაყურებელი. საერთოდ ამ რაუნდში ჩვენი მაყურებელი გვიგზავნის ხოლმე შეკითხვას და შესაბამისად მაყურებელი შეკითხვას ვსვამთ ხოლმე. შემდეგ შოუში ამჯერადაც არ ვიცი რამდენად ქვია ამ ადამიანს მაყურებელი, თუმცა ყველანიც მაყურებლები ვართ, გარდა იმისა, რომ ამ შოუს ვქმნით. შეკითხვის ავტორია გადაცემა წიგნების თაროს მთავარი პროდიუსერი, ავტორი და შემქმნელი ნინო კელაურიძე. ნახოთ აბა, როგორ გაუმკლავდებით ნინოს შეკითხვას. გამოიცანით ცნობილი ნაწარმოები, რომელიც ერთნაირად საყვარელია ბავშვებისთვისაც და ზრდასრულებისთვისაც. ამ ტექსტის წარმოსახვითობა
არაერთი ადამიანისთვის გამხდარა შთაგონების წყარო. მიიჩნევა, რომ ეს ნაწარმოები შესაბამის ენაზე დაწერილი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული წიგნია და გამორჩეულია სტრუქტურითა და პერსონაჟებით. როგორც ცნობილია, ავტორს წიგნის დაწერის იდეა მაშინ გაუჩნდა, როცა საკუთარი მეგობრის ქალიშვილებთან ერთად დინარეზე ნავით სეირნობდა. წერალმა, რომელსაც ფსევდონიმით ვიცნობთ, გოგონებს ზღაპარს მოუყვა. მათ კი ამ ამბის ჩაწერა და წიგნად ქცევა სთხოვეს. რომანის მთავარი გმირიც პატარა გოგონა, რომლის სახელსაც წიგნის სათაურშიც ხვდებით. დავაჭიროთ. აჭერს მარჯვენა გუნდი? არ ვიცი, ოღონდ. პეპი. პეპი. რა საინტერესო ვერსია? არა, დარბაზი მეუბნა. დარბაზი გეუბნება არა. სულ დარბაზი. სულ ეგ უნდა კიდე ამ იქნებ მე ვთვლი, რატო გადაცემის ბოლომდე ხმას აღარ მოიგებს ეხლა აი, თუ არ მართლა აღარ დავაჭერეთ ხო პეპი თუ არა. არა, ეს რისკების თამაშია, ნინოცა, ანუ ყოველთვის უნდა გარისკო, რა თქმა უნდა. და სწორია ეს რისკი, იმიტომ რომ გავს გარკვეულ არა, რისკია, სწორი პასუხი კი არა. პეპი ის ეს, მაგრამ ეს არ არის. მაგრამ არ არის რა თქვა, სწორი გოგო პასუხი. არასწორი. დიდებს უყვართ უყვართ, პატარებს უყვართ უყვართ. გოგო არის და რა არ ეთქვა. აი ნავით არ შეირნობდა შექმნის ას. ნავითაც იქნებ შეიძლება. გაისეირნა სადღაც. მე ვიცნობდი პირადად და არ შეირნობდა. კარგი. სამწუხაროდ ძალიან არის. გვაინტერესებს, სწორი პასუხი. რა არის? შანსი ეძლევა შესანიშნავი მარცხენა გუნდს, რომ მეგობრებო, აბა ვნახოთ. მარჯვენა გუნდი გამოეთიშა უკვე ამ რაუნდს, ამიტომ შეგიძლიათ მოისმინოთ ეს შეკითხვა მშვიდად. ვაგრძელებ. დამატებით გირჩევთ კითხვის გამოსაცნობად ამ გოგონას მიბაძეთ. თეთრ კურდღელს გახყევით და შესაძლოა სხვა აი არ მაცდიან ბოლომდე დასრულებას, აბა რა არის? ალისა. საოცრებათა სამყარო. ალისა საოცრებათა სამყაროში, ან ნებავთ ელისის საოცრებათა სამყაროში სწორი პასუხია. ნამდვილად გაჰყვა მარცხენა გუნდი თეთრ კურდღელს აღმოჩნდა საოცრებათა სამყაროში და გამოიცნო კიდევაც შეკითხვა. აი სად დაიძაბა მდგომარეობა 6-3 ხდება ანგარიში, აპლოდისმენტები 6-3. მერე უკვე თქვენც მიხვდით, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, კურდღელთან რაზე იყო საუბარი, მაგრამ ხანდახან უნდა გავრისკოთ, კაცო, ხანდახან რა ვიჩქარი, კარსონი რო გეთქვა, იქნებოდა რა. გოგო გამოიცალე რა. ნავი. 6-3. და გეწევი. გვაქვს შანსი. თითოეული სამქულიანი შეკითხვა უკვე ათანაბრებს, ან წინ გახავს მარჯვენა გუნდი კიდევ უფრო მეტად. 6 ძირითადი რაუნდი დაგვრჩა. მეოთხე რაუნდი. სხვადასხვა. მოვლენა, რომლის დასახელებაც თქვენ ახლა მოგიწევთ, საუკუნეების წინ გახდა ნიშანდობლივი და გარდამტეხი კაცობრიობისთვის. იგი ადამიანთა კონკრეტული ჯგუფისთვის უდიდესი მნიშვნელობის მატარებელია. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მასთან დაკავშირებული ტრადიცია ერთი მაჩვენებლით განსხვავდება ზემო აღნიშნული ადამიანების ქვეჯგუფებში. საინტერესოა, რომ სომხეთში მას ისტორიული ძველაღმოსავლური წესით აღნიშნავენ. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენთან მისი აღნიშვნის თარიღის შეცვლის მცდელობა 1920 აჭერს მარცხენა გუნდი. შობა. შობა. უნდა შეეცვალათ თარიღი. როგორ? უნდა შეეცვალათ თარიღი. არსებობდა 25 დეკემბერზე გადმოტანა ძველი წელთაღრიცხვის ცვლილების მომენტში. მე სწორი პასუხია და ნამდვილად შობაზეა საუბარი. და ნამდვილად არსებობდა ესეთი მცდელობა, რომ შეეცვალათ. შობას გილოცავთ, მეგობრებო, დამდეგ შობას გილოცავთ, ვისთვისაც დადგა უკვე მათაც გილოცავთ და გილოცავთ სამქულას 6-6 ხდება ანგარიში, აპლოდისმენტები გათანაბრდა ანგარიში. 4 რაუნდის შემდეგ, აი ვიძახდით, რომ დაიძაბება მდგომარეობა და იძაბება კიდევაც ისევ ფაქტობრივად თავიდან ვიწყებთ თამაშს, იმიტომ რომ თანაბარია. ანგარიში ახლა მოდით სულ ცოტა ხნით შევისვენოთ და ძალიან მალე დაუბრუნდებით უკვე ეთერში დარჩენილი რაუნდებით. ვაგრძელებთ წიგნების თაროს საახალწლო გადაცემას, საახალწლო განწყობით.
ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს დღევანდელი თამაში. 6-6-ია ანგარიში 4 რაუნდის შემდეგ, ჯერ რაუნდი არ ჩავარდნილა და მშვენივრად მივიწევთ წინ, გამოვიცანით ძალიან საინტერესო შეკითხვები და არანაკლებ საინტერესო შეკითხვები გველის წინ. თუმცა მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ახლა თქვენ ერთი რაუნდით ეთიშებით თამაშს და თქვენი გულშემატკივრები ითამაშებენ თქვენს მაგივრად და სწორედ ისინი შეეცდებიან, რომ გამოიცნონ შეკითხვა და მოგიტანონ ქულები. აბა გულშემატკივრებო, ყურადღებით, მოიკრიბეთ ძალები, გაიხსენეთ რაც იცით ყველაფერი. რა? კარნახი. არ შეგიძლიათ კარნახი, ისევე როგორც სხვა დროს არ შეუძლიათ მათ კარნახი. თქვენთვის მეხუთე რაუნდი, ვიდეო შეკითხვა. ახლა კი თქვენ მოგიწევთ დაასახელოთ ნაწარმოები, რომელიც მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში დაიწერა, თუმცა ფართო პუბლიკამ ის დაწერიდან 4 წლის შემდეგ კარლტონის კოლეჯში გაიცნო. ეს ნაწარმოები ავტორის შემოქმედების ერთ-ერთ ქვაკუთხედს წარმოადგენს, ხოლო იმ ჟანრისთვის, რომელშიც ისაა შესრულებული, ნამდვილად გარდამტეხი ტექსტია. აღსანიშნავია, რომ ნაწარმოების მოქმედება არც მწერლის მშობლიურ მხარეში მიმდინარეობს და არც იმ ადგილას, სადაც გამოიცა. ავტორი შედარებით აღმოსავლეთით ინაცვლებს და მისთვის შორეულ კულტურას აღწერს, რომელსაც საკმაოდ ცუდი სიტუაცია უდგას. ეს სიტუაცია ომითა და ინტრიგებითაა განპირობებული. თუმცა, მწერალი პიესის მეშვეობით გვიხატავს პერსონაჟს, რომელიც სამართლიანობის სიმბოლოდ გვევლინება. არის ვერსია მარჯვენა გუნდის გულშემატკივარში. გისმენთ? კავკასიური ცარცის წრე შეიძლება რომ იყოს. კავკასიური ცარცის წრე? რა უცნაური ვერსია. კავკასიური ცარცის წრე არის გულშემატკივრის ვერსია. გულს ნუ დაიწყეთ მეგობრებო, იმიტომ რომ ეს სწორი პასუხია. ნამდვილად ბერტოლდ ბრეხტის კავკასიურ ცარცის წრეზე იყო საუბარი და გამოიცნო გულშემატკივარმა მოუტანა კიდევაც 3 ქულა. აბა გუნდები იმათი გულშემატკივრები აქტიურები არის. აი გამოიჩინეს აქტიურობა და მოუტანეს 3 ქულა. 9-6 ხდება ანგარიში, ისევ წინ გაიჭრა მარჯვენა გუნდი. 5 რაუნდი გავიარეთ. 4 დარჩა. 4 დარჩა. თუმცა საკამათოა რამდენად აზიაში ხდება მოქმედება. აზიაში არა, აღმოსავლეთით. აღმოსავლეთით. მისგან აღმოსავლეთით კი. მე-6 რაუნდი. ასოციაცია. რეჟიმი, სიყვარული, ტყუილი, შემთხვევა, ოინები, შიში, შეშლილად შერაცხვა, ლიტერატორები, აჭერს მარცხენა გუნდი. მე მგონი ორველია 1984. 1984. რა საინტერესო თამაში გვაქვს ახალგაზრდა. არა და აი და მარჯვენა გუნდიც ეთანხმება ამ ვერსიაში. გავს ხო? ბოლომდე რო ეთანხმებოდე დავაჭერდი, მაგრამ რეჟიმი არის, სიყვარული არა. ისე ოინებიც არის. მე მგონი შეცდომაში შეგვიყვანა ხელი რომ ოინებმა შემაჭრა. აი ოინები ხო, ოინები არის ულიშპიგელის ოინები, აი იქ არადეთი არ მაგონდება. ოინები, რაღაც საოინოთ არ ქონდათ საქმე. აი ოინები იყო, რეჟიმი იყო. საქმეც ამაშია და 1984 არ არის სწორი პასუხი, მეგობრებო. არ არის სწორი პასუხი. რაღაცები გავდა, მაგრამ რაღაც არ გავდა. აი ოინები უკვე სხვაგან წავიდა. ბინა, უკანასკნელი დღე, კუბოკრული ტანისამოსი, ნაზარეველი, ტბორები, საბჭოთა კავშირი, აჭერს მარჯვენა გუნდი, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო მინიშნება ჯერ არ მქონდა ნათქვამი და გისმენთ. სამხულიანი არ იქნება, ხო? არის. ნაწარმოები უნდა გამოიწვიოს. ნაწარმოები უნდა დაასახელოთ. მაგარი წიგნია, თუ ეს არის. რა არის? ესა ოსტატი და მაგარი. ურვალი აპლოდისმენტები, რა თქმა უნდა, ოსტატი და მარგარიტა. ბოლო მინიშნება იყო დარჩენილი, უნდა მეთქვა დემონები და უკვე მითქვა. ნაზარეველზე გასაგები. ნაზარეველზეც გასაგები იყო ნაზარეველისა და პროკურატორ პილოტეს ამბავი. მართლა მაგარი წიგნია, ჩემთვისაც ერთ-ერთი საყვარელი წიგნია და დათოსთვისაც დარწმუნებული ვარ დარბაზში ძალიან არაჩვეულებრივი ეკრანიზაცია. ოლეგ ბასილაშვილის შესრულება. კი. მე ბალეტს წერდი ბულგაკოვის მიხედვით. მართლა რა მაგარია. ანუ ოსტატი და მარგარიტა, ესე იგი აღმოჩნდა ჩვენთვის წიგნი, რომელმაც
6 ქულით წინ გაიყვანა მარჯვენა გუნდი და ანგარიში ხდება 12-ით 6. ვეღარ დაგვეწე. აიცადე, ამით კითხვა 3. დაგვრჩა 3. 3 შეკითხვა. ეხლა ფეხი დაუდეთ არა. არა, ვეღარ დაგვეწე. 3 შეკითხვა დაგვრჩა. აბა მე მგონი ისევ წეღა რაღაცა მეორეს უნდქვა გახსენთ? Comeback-ი. ეხა ისევ უნდა ტურბო რეჟიმზე გადაერთოთ. დარბაზი გულშემატკივრობს და გავამხნევოთ მოდით ჩვენი მოთამაშეები. მე-7 რაუნდი. ავტორი გამოიცანით ადამიანი, რომელმაც ანტიკური სამყაროს აზროვნებაში უდიდესი როლი ითამაშა. საინტერესოა, რომ დღემდე მის მიერ დაწერილი არც ერთი სიტყვაა შემორჩენილი. თუმცა არსებობს უამრავი ლიტერატურული წყარო, რომელიც გამოსაცნობი ფილოსოფოსის იდეებსა და მოსაზრებებს გადმოგვცემს. აჭერს მარჯვენა გუნდი 6 ქულა არ ყოფნის უპირატესობა. საერთოდ წერდა თუ არა არ ვიცი, მაგრამ ნუ ესეთი რო შემორჩა სოკრატე იყო. ცოტა მაცადეთ ხოლმე რომ შევინარჩუნო ინტრიგა თამაშში და მაშინ რო ესეთი მხურვალი აპლოდისმენტებით რო ეგებებით. თუ არა კაცმა არ იცის. ეს სწორი პასუხია. სოკრატეა ნამდვილად ეს ადამიანი ბევრი ფილოსოფოსი იყო ანტიკურ სამყაროში და ყველა მოახდინა გავლენა და მაგრამ ეს არც ამის არ შემოინახავ, მგონი არც წერდა, არც არ წერდა. ხო, და სხვებმა შემოინახეს მისმა მოწაფეებმა, რომლებიც არაერთი აზრი არ ქონდა წერას, იცოდა მაშინ. წერე და იკითხეო ისეთ სიტუაციებში. საჩორს აი შეკითხვა ესე მთავრდებოდა, რომ თუ ვერ მიხვდით მაინც ვიზია საუბარი, გეტყვით რომ მან თავად არაფერი იცოდა და არა უშავსო, მოკლედ ესეთ თქმა იყო და ეს უკვე კარგი მინიშნება იქნება, თუმცა არ გახდა საჭირო. რა თქმა უნდა. მაგრამ მანამდე გვაქვს ძალიან საინტერესო რაუნდი და თქვენში კინომანებმა უნდა გაიღვიძონ ახლა, იმიტომ რომ ეკრანიზაციის მიხედვით უნდა გამოიცნოთ პირველ წყარო. მოიცა, მე სახელებს ვერ ვიხსენე რომ მიდახოთ რომ ის რო იყო ის. სინოფსისი უნდა მომიყვეთ მაშინ. მერვე რაუნდი, ეკრანიზაცია. აჭერს, მარჯვენა გუნდი აჭერს არ ერქვა ამას, ოღონდ რაღაცა. დამყრია. მაგრამ ეხლა ვეგეტყვი ლავრენგინო, ეს არის ვიღაცამ გუგლის გუდეს გადაუფრინა. ფილმი ეგარ. რატომ? აი რატო და ეს არის მე მგონია ხა ეხო ჩაკეტილ სივრცეში მიმდინარეობს, ხო? არა, ეს ის მომენტია, როცა გაიპარა. როცა ფსიქიატრიულიდან გაიყვანს და თევზ დაუბრუნდა. რა გავაკეთო მეგობრებო? ეს სწორი პასუხია ვიღაცამ. გუგლის ბუდეს გადაუფრინა. გუგლის ბუდეზე სხვა გადაფრინდა ახალგაზრდა. ეს სხვადასხვა არის ერთ-ერთი უნიკალური ეპიზოდი ჩემთვის. საერთოდ იმიტომ რომ აქ არის რო ჩავე ფსიქიატრიულ საავადმყოფოში რო თითქოს არიან და გიჟები აქ რო არიან და რო წარადგენს პროფესორი და რაღაცაო, როგორი ღირსებით არიან. აბსოლუტურად ნორმალურები აღმოჩნდებიან უეცრად. კი. ხო, მაგრამ აი ყველაფერი მასუდა ამ ფილმიდან ამ კადრისგან. მეც არ იმიტომ იწყებოდა ამ კადრით რომ ყველაფერი ხოლმე მისახვედრე გვეგონა. ეხლა მიდის ჭორი იმადება რომ ეს ჩაწყობილი იყო. აი აქ იწყება ჭორი. აქ იწყება, აი აქ უკვე იწყება ჭორი, მაგრამ აი ზუსტად წამში დამასწარი, ამიტომ იქ ჭორი გაბათილებული. არა, რომელიმე გიბელიო დამენახა ვიცნობდი ნამდვილად. არა. ხო, მე უკვე დავინახავდი შემდეგ კადრებში. ერთი დარჩა. ერთი ძირითადი. საახალწლო თამაში არის, ყველაფერი ხდება საახალწლო თამაში. მე-9 რაუნდი, ნაწარმოები. ახლა თქვენ უნდა გამოიცნოთ ერთ-ერთი გამორჩეული რომანი. საინტერესოა, რომ წიგნის ავტორს აქამდე სულ სხვა დარგიდან ვიცნობდით, რომლითაც საზოგადოებამ უკვე დიდი ხანია დააფასა. არა, ასე მალე, მარჯვენა გუნდმა დაასწრო, მარცხენა გუნდს გისმენთ. ავტორი? ნაწარმოები. ბაბულონის ნაწარმოებია, ზეთვარი და პურისხანა მანუშაკა გელოდები. ზემთვარე და პურისხანა სწორი პასუხია. მანუშაკა ველოდება კი. სხვა შორის გიორგი არის მოწმე, ასაც ეს არის რომ აუცილებლად რაღაც ვზეყავით ფინეთში 2 დღით წასული და ვერ ჩამოვედი მერტე ვორსულხარი ვერ ნახეთ ხო, ეს წიგნი წავიღე 10 ეგზემპლარი იყო სულა კოტება თხოვა ჯანდიერმა.
და წავიღე სასტუმრო და ვერ გაფოვედი ამას ვკითხულობ და იქიდან დავწერე რომ რაღაც სასწაული გელოდება თქო ძალიან მაგარი წიგნია. შესანიშნავი და უკვე ლიტერატურული პრემიას ალბათ მოიპოვა უკვე ამ წიგნმა და ძალიან ბევრმა ადამიანმა წაიკითხა და შეიყვარა კიდევაც მათ შორის ბევრი საუბარი გამოიწვია ამ წიგნმა. ესე იგი გახდა ანგარიში 21-6. ანუ 15 ქულა სხვაობა გუნდებს შორის და გვაქვს 3 ზოგადი რაუნდი სათამაშო. შემთხვევით ხო არ 5 ქულიანები ხო არ გავხადოთ ზოგადი რაუნდები? ჩვენთან ახლა ჯერ მოდით ცოტა ხანი შევისვენოთ საერთოდაც და ჩვენ გავერკვევით მოკლედ თამაშის წესებში. და დაგიბრუნდებით უკვე ზოგადი რაუნდები. ვაგრძელებთ წიგნების თაროს საახალწლო თამაშის 9 ძირითადი რაუნდი უკვე გავლილია. ანგარიშით 21-6 წინ არის ჩემგან ხელმარჯვნივ მდგომი გუნდი, ვასილ მაღლაფერძე, ნინო საკახნიაური და დათო ევგენიძე და ძალიან საინტერესოდ ვითარდებოდა მოვლენები, იმიტომ რომ რამდენიმე შემთხვევაში წამის მეასებით დაასწრეს მარცხენა გუნდს პასუხის გაცემა. ამიტომ გიორგი გვიმრაძე, ნინო ვარდოსანიძე და ლუკა ჭოჭუა ამ ეტაპზე მარცხდებიან თამაშში ქულებიდან გამომდინარე, მაგრამ ზოგადი რაუნდები გვაქვს კიდევ წინ და უნდა გავიბრძოლოთ, მეგობრებო. გავიბრძოლოთ. და ამიტომ მე გთხოვთ ახლა, რომ ის მოთამაშეები დატოვოთ მაგიდებთან, ვინც ხელოვნების რაუნდს ითამაშებენ. ნინოცა. მზად ვართ. პირველი ზოგადი რაუნდი, ხელოვნება. გამოიცანით ცნობილი ადამიანები, რომელთაც უდიდესი წვლილი შეიტანეს ხელოვნების განვითარებაში. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში მათ ქარხანა გახსნეს, რომელშიც სპეციალური ტექნოლოგიით შექმნილ ფოტოფირებს აწარმოებდნენ. მათი პროექტის დაპატენტების შემდეგ ბიზნესმა დიდი მოგება ნახა, რამაც ხელი შეუწყო ძმებს გაეგრძელებინათ მოღვაწეობა. მათ მალევე აითვისეს ფოტოების დინამიკაში გადაბმის ხელოვნება და საფრანგეთის ყოველდღიური ცხოვრების აღწერა დაიწყეს. მაგალითად გადაიღეს ბანკოს თამაში, კუჩის აქტივობები და მუშების მძიმე ყოფა. დასასრულს გეტყვით, რომ ამ ძმების მიერ გადაღებული განსაკუთრებით ცნობილი კადრი მატარებლის შემოსვლაა. ნინუცა. ვიცი, ლუმიერები. ეს ორი პასუხია. ნამდვილად ძმებ ლუმიერებზეა საუბარი. მატარებლის შემოსვლას უკვე ელოდებოდი, ხო, რომ გაჟღერებულიყო რომ საოცარი თამაშია. ამდენი ხნის განმავლობაში სახელს ვერ ვიხსენებ. მივხვდი შენი ემოციებიდან, მივხვდი ნინო, რომ თავიდან მივხვდი ვიზე იყო საუბარი და გადაგავიწყდა გვარი. მაგრამ ორი ქულა მიიღო მარჯვენა გუნდმა და ახლა უნდა გთხოვოთ, რომ მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეები მოვიდნენ მაგიდებთან. მეორე ზოგადი რაუნდი, მეცნიერება. თქვენ უნდა დაასახელოთ ძალიან ცნობილი ქალის სახელი, რომელიც მრავალი წლის წინ ცხოვრობდა. ზუსტად არ არის შემორჩენილი ინფორმაცია, რომელ წელს დაიბადა ან გარდაიცვალა იგი. თუმცა დანამდვილებით ვიცით, თუ სად იყო მისი საფლავი. ის მე-20 საუკუნის ბოლოს აღმოაჩინეს და ამ ფაქტმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მეცნიერების განვითარებასა და ზოგადად ევოლუციის გაგებაში. გამოცნობა ნამდვილად აღარ გაგიჭირდება თუ გეტყვით, რომ ამ ქალის სხეულის ნაწილები მამაკაცის სხეულის ნაწილებთან ერთად დმანისში იპოვეს. გიორგი აჭერს. მზია არის რა თქმა უნდა ეს ქალი, რომელიც აღმოაჩინეს დმანისში და მისი სხეულის ნაწილები არის ზეзвასთან ერთად, ხო და შეუძლიათ ნახველებს ზეзвასა და მზიას ნახვა. აი ახლა გახდა ანგარიში 23-8. სხვაობა არის 15 ქულა. სპორტის მოთამაშეები მობრძანდით მაგიდებთან. 23-8 არის ანგარიში, მესამე ზოგადი რაუნდი, სპორტი. თქვენ უნდა გამოიცნოთ ის, რაც დიდ როლს თამაშობს სპორტის ბევრ სახეობაში. სხვადასხვა შემთხვევაში მას განსხვავებული მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს.
მაგალითად კალათბურთში მის გამო შეიძლება თამაში უსასრულოდაც კი გაგრძელდეს. ამაზე ასევე აუცილებლად გაგვახსენდება რამდენიმე ისტორიული საფეხბურთო მატჩი, მათ შორის ჩემპიონთა ლიგის ფინალებიც. სპორტის ზოგ სახეობაში ეს არასდროს ფიქსირდება. ზოგიერთში კი ლუკა ფრე, ყაიმი. ფრე აი ციგნების თაროში ამის დაფიქსირების შემთხვევაში ისმევა გადამწყვეტი შეკითხვა. სანამ ერთ-ერთი გუნდი არ გამოიცნობს. ამას ეს გახლავთ ფრე, რა თქმა უნდა, ფრე ყაიმია სწორი პასუხი. გამოიცნო ლუკამ შეკითხვა და დაუბრუნდით მოთამაშეების სათამაშო მაგიდებს, რომ გამოვაცხადოთ საბოლოო ანგარიში. აი ასე შედგა ჩვენი საახალწლო ციგნების თარო, რომელიც საინტერესო წარიმართა და ანგარიშით 23-10 გაიმარჯვა მარჯვენა გუნდმა 23-10. თუ ყველა გამოვიცანით 33-0 ყოფილა მაშინ. ყველა გამოვიცანით პრაქტიკულად. ყველა ერთად გამოვიცანით. ერთად გამოვიდა, ერთად არა ვართ მე. ხო, ანუ 33-0 მოვიგეთ პირველ ახელებმა. საახალწლო თამაში. აბა გილოცავთ ახალწელს, ყველას და შევაყურებელს ულოცავთ და ძალიან კარგი წელი იქნება. და ჩვენს ყველანაირად ვეცდებით, რომ აუწყოთ ფეხი ამ წლის სულის კვეთებას. უმეტესი მადლობა, მეც გილოცავთ ახალ წელს. ციგნების თარო გილოცავთ ახალ წელს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. ბედნიერებას გისურვებთ 2020 წელს და გემშვიდობებით ახალ სეზონამდე. ნახვამდის. Jingle bells swing and jingle bells ring, snowing and blowing up bushels of fun. Now the jingle hop has begun. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. Jingle bells chime and jingle bell time, dancing and prancing in Jingle Bell Square. In the frosty air, what a bright time, it's the right time to rock the night away. Jingle bell time is a swell time to go gliding in the one-horse sleigh. Giddy up, jingle horse, pick up your feet, jingle around the clock. Mix and a mingle in the jingling feet, that's the Jingle Bell Rock. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. Jingle bell chime and jingle bell time, dancing and prancing in Jingle Bell Square. In the frosty air, what a bright time, it's the right time to rock the night away. Jingle bell time is a swell time to go gliding in the one-horse sleigh. Giddy up, jingle horse, pick up your feet,